შოთა უნდა დავიწყოთ ზოგადად საუბარი რუსეთის ომზე უკრაინაში და ამ ეტაპისთვის არსებულ ვითარებაზე. ჩვენ ნახეთ, რომ სექტემბრის დასაწყისში დაიწყო კონტრშეტევა, დაწინაურება, ასე ვთქვათ, უკრაინელების ფრონტის ხაზზე და პარალელურად ვიხილეთ პუტინის განცხადება ნაწილობრივ მობილიზაციაზე და რეფერენდუმი, რომელიც ჩაიშნა უკრაინის ოკუპირებულ 4 ოლქში. შესაბამისად, უკვე პუტინმა უკრაინის ოკუპირებული 4 რეგიონის ანექსიას ხელი ოფიციალურად მოაწერა და დავიწყოთ შეფასებით, როგორ ფიქრობთ, ეს პერიოდი შეიძლება თუ არა შეფასდეს როგორც ომის ყველაზე მწვავე ფაზა? კი ბატონო, ცოტა ფართო სურათში რომ შევხედოთ და ცოტა უფრო ზოგადად რომ შევხედოთ ამ ვითარებას, ფაქტია, რომ საკმაოდ ნაჩქარევად მიიღო ეს რეფერენდუმების გადაწყვეტილება და ამ ტერიტორიების შემოერთების გადაწყვეტილება, რაც იყო განპირობებული სწორედ იმ მარცხით, რომელსაც ის განიცდის ამ ეტაპზე უკრაინაში და სწორედ ეს მარცხმა აიძულა ის, რომ წასულიყო ამ ნაბიჯზე. რატომ? იმიტომ, რომ ამ ტერიტორიების რუსეთის ტერიტორიად გამოცხადებით, მან ფაქტურად ხელფეხი გაიხსნა იგივე ბირთვული არ არის შანტაჟისთვის, ან შესაძლო გამოყენებისთვის ტაქტიკურზე, და ამაზეც დეტალებში შეგვიძლია მოგვიანებით ვისაუბროთ, და ამავდროულად მობილიზაციისთვისაც, იმიტომ რომ თუ აქამდე ეს განიხილებოდა როგორც სპეციალური სამხედრო ოპერაცია სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე, ეხლა ამან გადმოინაცვლა რუსეთის პერსპექტივიდან რუსეთის ტერიტორიაზე, რაც მას უფრო მეტად აძლევს საშუალებას მობილიზაციის ან საომარ მდგომარეობის გამოცხადებისაც, თუ ამისი საჭიროება დადგა. შესაბამისად, შოთა აღარჩება, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებების ველი, ასე გამოდის, ხომ? რადგანაც უკრაინა და დასავლეთი არ აღიარებს ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის შედეგებს და ასევე უკრაინის ლიდერმა არაერთხელ გააფრთხილა კრემლი, რომ თუ კი მოხდებოდა ანექსია, მათთან მოლაპარაკება უკვე შეუძლებელი გახდებოდა და უკვე ოფიციალურად ზელენსკიმ განცხადებასაც კი მოაწერა ხელი, რომ პუტინთან ის მოლაპარაკებები აღარ გაგრძელდებოდა. და სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით და თუ კი ვთქვათ, აღარ მუშაობს მოლაპარაკება და დიპლომატია, მაშინ რას უნდა ველოდოთ? კი, ანუ ფაქტურად პრეზიდენტმა პუტინმა, თქვენ მართალ ბრძანეთ, მოიჭრა ყველა უკან დასახევი გზა ამ ნაბიჯით და მან ფაქტურად გაიფორმა საკუთარ არამხოლოდ თავისთვის, არამედ მისი მემკვიდრისთვის, ის ვინც მას შეცვლის, ფაქტურად პოლიტიკური თვითმკვლელობა, გამომდინარე იქიდან, რომ მას შემდეგ, რაც ის აბოლოოდ ამარცხდა უკრაინაში და ამას აუცილებლად მოყვება რუსეთში ხელისუფლების ცვლილება, მის მემკვიდრეს, ვინც შემდგომ გადაიბარებს ხელისუფლებას, მოუწევს სწორედ აი ამ ეტაპზე რუსეთისთვის ძალიან მძიმე ნაბიჯის გადადგმა, რაც იქნება ყირიმის და ამ ტერიტორიების უკრაინისთვის დაბრუნება. იმისთვის, ვინც ამ ნაბიჯს გადადგავს, ეს იქნება ასევე იმისთვის პოლიტიკური კარიერის დასასრული. ანუ ფაქტურად პუტინმა ამითი მოიჭრა უკან დასახევი გზა. როგორ განვითარდება მოვლენები, ცოტა რთული სათქმელია ეს დამოკიდებულება. ზოგადად ძალიან რთულია იმის წინასწარმეტყველება, რა ნაბიჯებს გადადგავს კონკრეტული პოლიტიკოსი კონკრეტულ მომენტში. თუმცა იმედია, რომ გამომდინარე იმ მარცხისა, რომელსაც ის განიცდის უკრაინაში, ეს მიიტყვანს საბოლოო ჯამში რეჟიმის ცვლებისკენ რუსეთში და დიდი ალბათობით ასე დამთავრდება ეს. თუმცა ჯერჯერობით ცოტა რთულია პროგნოზირება. შოთა, რაც შეეხება უკრაინის ზელენსკის განაცხადს ნატოში უკრაინის დაჩქარებული წესით შეყვანის საკითხთან დაკავშირებით, ნატოს გენერალური მდივანი გამოეხმაურა ამ ამბავს და თქვა, რომ ევროპის ყველა ქვეყანას აქვს შესაძლებლობა მსგავსი განაცხადით მიმართოს ნატოს. როგორ შეაფასებდით, უფრო მეტი რომ გითხრათ, როგორც გამოხმაურებაზე, ასევე თქვენი მოსაზრებით, რამდენად რეალურია უკრაინის ამ ვითარებაში და სხვადასხვა ფაქტორის გათვალისწინებით ნატოში მიღება? მოდი ესე შევხედოთ ამ საკითხს. პირველ რიგში, უკრაინა ფაქტურად დე-ფაქტო ნატოს წევრია დღეს, გამომდინარე იმ სერიოზული ჩართულობით, როგორც არის ჩართული დასავლეთი და ნატოს წევრი ქვეყნები უკრაინას სამხედრო დახმარებას, ფინანსური დახმარებით, იგივე ის დაზვერვა ინფორმაციას, რომელსაც აძლევს უკრაინას, ეს ფაქტურად ნიშნავს იმას, რომ ნატო აქტიურად არის ჩართული უკრაინასთან თანამშრომლობაში და შეიძლება დე-ფაქტო წევრადაც და თავად ზელენსკიმაც, პრეზიდენტმა ზელენსკიმაც თქვა, რომ უკრაინა ფაქტურად დე-ფაქტო წევრია ნატოსი და ახლა ამისი იურიდიული გაფორმება არის საჭირო. ეს ერთი მხრიდან რომ შევხედოთ. ხო, რაც შეეხება ნატოში უკრაინის გაწევრიანებას, ცოტა რთული სათქმელია, რამდენად სწრაფად შეიძლება ეს მოხდეს, გამომდინარე იქიდან, რომ ნატოში გაწევრიანებას ჭირდება ყველა წევრის სახელმწიფოს თანხმობა.
და როგორც ვიცით, არის ძველი რიგი სახელმწიფოები განსაკუთრებით დასავლეთ და სამხრეთ ევროპაში, რომლებიც ცოტა სკეპტიკურად უყურებენ აღმოსავლეთ გაფართოებას და რუსეთთან კონფრონტაციას. ამიტომ შეიძლება ამან გავლენა იქონიოს, თუ რამდენად სწრაფად მოხდება ეს პროცესი. ასევე ის, რომ თუ უკრაინა ახლა როგორც ის არის საომარ მდგომარეობაში იმყოფება და ასე გაწევრიანდება ნატოში, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ნატო პირდაპირ უნდა ჩაერთოს საომარ მოქმედებებში, რაზეც შეიძლება არ აღმოჩნდეს ნატო ამისთვის მზად. და კიდე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ისიც, რომ ამან შეიძლება უფრო მეტად ხელი შეუწყოს პრეზიდენტ პუტინის არგუმენტს, რომ ისინი უკრაინაში ებრძვიან არა უკრაინელებს, არამედ ნატოს გაფართოებას. ანუ პუტინის იმ თავითი არგუმენტი იყო ეს, რომ აი ნატო მოდის ჩვენს საზღვრებთან და ჩვენ ამის შესაძლებლად იძულებული ვართ გავატკათ ეს ნაბიჯი. და უკრაინის ახალ ნატოში გაწევრიანება შეიძლება, ასე ვთქვათ, წყალის კი შეიძლება დაასხას მის წისქვილზე ამ მიმართულებით. ამიტომ არ ამგონია, რომ ეს მოკლევადიან პერსპექტივაში მოხდეს, თუმცა მეორეს მხრივ კიდევ ერთხელ გამომეორებ, რომ ნატო იმდენად არის ჩართული უკვე ფაქტიურად უკრაინაში მიმდინარე მოვლენებში და იმდენად დიდ დახმარებას უწევს უკრაინას, რომ შეიძლება უკრაინა დე ფაქტო ნატოს წევრადაც კი გამოცხადოთ. დიახ, შოთა, როგორც აღნიშნეთ, პროცესი არის ხანგრძლივი და საერთო კონსენსუსი ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი, თუმცა პარალელურად მიმდინარეობს ერთგვარი საინფორმაციო ომი და გაჟღერდა კიდეც მოსაზრება, რომ რატომ მოხდა კონკრეტულად, ასე ვთქვათ, დაჩქარებული განაცხადის ახლა გაკეთება და ერთ-ერთი მოსაზრება სწორედ ამგვარი იყო, რომ საინფორმაციო ომში, ზელენსკის მიერ საინფორმაციო ომში დაწინაურებისთვის გადადგმული ნაბიჯი იყო ეს. რამდენად ზიარებთ ამ თვალსაზრის და თქვათ, რამდენად ეთანხმებით? ანუ ეს რომ უკრაინას აქვს საკმაოდ დიდი მორალური უპირატესობა და მას შეუძლია აი ამ მიმართულებით საკუთარი პოზიციები დაიცვას, ასე რომ ვთქვათ, და ანუ იგივე ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსთან დაკავშირებითაც, ზუსტად იმიტომ რომ უკრაინას აქვს ეს მორალური უპირატესობა, ამან დააჩქარა უკრაინისთვის, მოლდოვასთვის კანდიდატის სტატუსის მიღება. და მათ შორის საქართველოსთვის, უნდა საქართველოს კიდევ გარკვეული გარემოები არსებობს, რომელიც ხელი შეუშალა. ხო, რაც შეეხება ნატოს შემთხვევაში კიდე ცოტა განსხვავებული საკითხია, კიდე თუ გამომეორებ, აქ არის საუბარი იმის ალბათობაზე, რომ ეს შეიძლება გულისხმობდეს უშუალოდ ნატოს ჩართვას საომარ მოქმედებებში, ეს შეიძლება გულისხმობდეს უკვე ბირთვულ ომში დასავლეთის ქვეყნების ჩართვას. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩემ ეზე ცოტა უფრო ფრთხილი იქნება ნატოს წევრი ზოგიერთ სახელმწიფო და ესე მარტივად განსხვავებით თქვა კანდიდატის სტატუსის მინიჭებისა არ იქნება ნატო მზად ერთწლოვნად ხარ დაუჭიროს უკრაინის დაჩქარებული წესით მიღებას. და იგივე გენერალურმა მდივანმა ნატოს ეგვე განაცხადა, რომ ახლა მთავარი უნდა იყოს ამ ომში გამარჯვება და ფოკუსირება უნდა მოხდეს სწორედ უკრაინის დახმარებაზე იმაში, რომ ამ ომში გაიმარჯვოს. ხოლო რაც შეეხება ნატოს წევრობას, ეს უკვე ცოტა ხანგრძლივი პერსპექტივაა. შოთა, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხება პუტინის ბირთვულ შანტაჟს, რომელიც ჯერ კიდევ თებერვლის თვიდან გვესმის, მას შემდეგ რაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, თუმცა ასე ვთქვათ, დროგამოშვებით აქტუალური ხდებოდა, კვლავ აქტუალური გახდა სექტემბრის თვეში და ბოლო დღეების განმავლობაში მედია საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია წყალქვეშა ატომური ნავის ბელგოროდის შესახებ, რომელმაც სამხედრო ბაზა დატოვა და სხვადასხვა სახის მოსაზრება მოვისმინეთ, გავრცელდა ასე ვთქვათ მედია საშუალებებში ინფორმაცია. როგორც ვლის ბირთვული იარაღის აშემოსვლა, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში ომის ხასიათს და რა მოცემულობა, ასე ვთქვათ, ერთგვარად შეკავების თვალსაზრისით, რა ბერკეტები აქვს დასავლეთ, შეგვიძლია განვიხილოთ როგორც პრევენციის მხრივ, ასევე სამწუხაროდ პოსტ რეალობის შემთხვევაც. კი ბატონო, მოდი მაშინ აქ ორი საკითხი ამნიშვნელოვანი, რომ ერთმანეთთან გამოყოთ ტაქტიკური და სტრატეგიული ბირთვული იარაღი და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმაზე, რა განსხვავება ამ შორის. ანუ სტრატეგიული ბირთვული იარაღი, ანუ სტრატეგიული ბირთვული იარაღი, როგორც ამას უწოდებენ, ეს კონცეფცია გაჩნდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, ანუ ცივი ომის პერიოდში, და სტრატეგიული ბირთვული იარაღის მიზანი იყო ის, რომ იმ შემთხვევაში თუ თქვა ამერიკის შეერთებული შტატები თავს დაესხმოდა საბჭოთა კავშირს ბირთვული იარაღით ან პირიქით, შესაბამისი პასუხი გაეცა და ამას ფაქტობრივად უნდა მიეყვანა სრულ ურთიერთგანადგურებამდე, ანუ ეს არის დიდი მასშტაბის ბირთვული იარაღი. გარდა სტრატეგიულის არსებობს ტაქტიკური ბირთვული იარაღი, რომელიც შედარებით მცირე მასშტაბის არის და რომელიც არ ემსახურება თქვა სრულ განადგურებას, არამედ კონკრეტულ სამხედრო ოპერაციას, რომ შეიძლება განადგუროს კონკრეტული სამხედრო ბაზა ან რაღაცა შეიარაღება, საწყობი და ესე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება. ამიტომ, როდესაც საუბარია
ბირთვული იარაღის გამოყენება არ გამოყენებაზე დიდი ალბათობით თუ ეს საკითხი დადგა უფრო მეტად ეს ტაქტიკური იარაღზე და ტაქტიკურ ბირთვული იარაღზე მოხდება ვიდრე სტრატეგიულზე. რა შემთხვევაში შეიძლება გამოიყენოს ტაქტიკური იარაღი? ალბათ სამი სავარაუდო მიზეზი შეიძლება არსებობდეს. პირველი ეს შეიძლება იყოს სუფთა სამხედრო თვალსაზრისით განადგუროს რაღაცა კონკრეტული შეიარაღება ან სამხედრო ბაზა ან რაღაც კონკრეტული ლოკაცია. მაგრამ რამდენად შეცვლის ეს ომის მიმდინარეობას? დიდი ალბათობით არ შეცვლის, ამიტომ არ ამგონია რომ ამაზე წავიდეს. მეორე მიზეზი თუ რა შემთხვევაში შეიძლება გამოიყენოს, შეიძლება იყოს უკრაინის დანებებისთვის, ანუ გამოიყენოს სტრატეგიული იარაღი და სტრატეგიული ბირთვული იარაღი და ამით აიძულოს კიევი რომ დანებდეს, თუმცა ამისი ნიშნებიც არ ჩანს. გამომდინარე იქიდან რა მოტივაციაც აქვს და რა წარმატებებსაც ახდენს უკრაინა, არ ამგონია რომ ტაქტიკური ბირთვული იარაღის შემთხვევაში უკრაინა დანებდეს. და მესამე და ყველაზე ჩემი აზრით ლოგიკური რა შემთხვევაში შეიძლება გამოიყენოს, ეს არის რომ დასავლეთს ანახოს რომ ის მზად არის ბირთვული იარაღის გამოსაყენებლად და შეაჩეროს ნატოს ქვეყნების მხრიდან მხარდაჭერის გაწევა უკრაინისთვის. ერთადერთი ეს შეიძლება იყოს გამოიყენოს, მაგრამ არ ამგონია რომ ამან დიდად შეცვალოს ომის მიმდინარეობა პირიქით. ეს კიდევ უფრო მეტად დააზარალებს პრეზიდენტ პუტინის საერთაშორისო არენაზე მის რეიტინგს და დიდი ალბათობით ეს იქნება ფაქტურად მისი დასასრული ამ ომის დასასრულიც. ამიტომ ამისი ალბათობა ნაკლებად მქონია. რაც შეეხება იმ გეიმს, რომელიც თქვენ ახსენეთ, პოსეიდონი, ეს არის იარაღი, რომელსაც დიდი ხანია რუსეთი მუშაობს, რომელიც უნდა გახდეს მისი მთავარი საიდუმლო იარაღი, რომელმაც ოსტაში როგორც რუსული წყაროები ირწმუნებიან, უნდა შეძლოს ტაიფუნის გამოწვევა, უნდა მოხდეს მისი მას შემდეგ რაც ეს ბირთვული ქობინა, რომელიც წყალქვეშა გემზეა, აფეთქდება, უნდა გამოიწვიოს ტაიფუნი იმ ახალ ტერიტორიაზე, სადაც ის აფეთქდება. მაგრამ ამისი ალბათობაც, რომ ამაზე წავა რუსეთი, ბუნებრივია ძალიან ცირეა და დიდი ალბათობით ეს ასე არ იქნება. ოშტოში მე ასეთი შეფასება მაქვს. აი შოთა, ერთ-ერთი ბოლო გამოსვლის დროს სწორედ ბირთვული იარაღთან დაკავშირებით პრეზიდენტმა პუტინმა მოიყვანა მაგალითი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც გამოიყენა ბირთვული იარაღი და სწორედ ამერიკამ შექმნა ეს პრეცედენტი. საინტერესოა თქვენგან, ასე ვთქვათ, კონტექსტების შედარება, ეს პრეცედენტი რამდენად გამოდგება პუტინის ქმედებების ერთგვარად გასამართლებლად. ანუ ამერიკის შეერთებულ შტატების შემთხვევაში, თუ გავახსენებთ სწორედ იმ საზარელ ფაქტს, რაც მოხდა იაპონიაში, მიზანი მაშინ იყო, რომ ომის სწრაფად დასრულება და არგუმენტი, რომელთაც მაშინ ამართლებდნენ მის გამოყენებას, იყო სწორედ ის, რომ ამან დააჩქარა იაპონიის კაპიტულაცია და დაასრულა ომი, რამაც თავიდან ააგვარიდა თქვა შემდგომში კიდევ უფრო მეტი ადამიანის ხოლმე. რამდენად გამართლებულია, გაუმართლებელია, ეს ბუნებრივია დისკუსიის და დებატების საგანია, მაგრამ როგორც ერთხო ახსენე, არ ამგონია უკრაინის შემთხვევაში ამან გაჭრას. ანუ თუ თქვა რუსეთმა გამოიყენა ტაქტიკური ბირთვული იარაღი და თქვა განადგურა ერთი დასახლება ან სამხედრო ბაზა ან შენაერთი საწყობი ნატოს, ამას არ აქვს მნიშვნელობა. არ ამგონია ამან იმოქმედოს ისე, რომ უკრაინა დანებდეს. პირიქით, ჩემი აზრით, ეს უფრო მეტად გასდის უკრაინის მოტივაციას, უფრო მეტად გასდის დასავლეთის მოტივაციას, რომ კიდევ უფრო მეტად ჩაერთოს უკრაინის დახმარებაში. ამიტომ ეს დიდი ალბათობით უკუს შედეგს გამოიღებს და არ ამგონია იგივე მიზნით გამოიმეოროს, თქვა, რაც ამერიკამ გააკეთა თავის დროზე იაპონიაში. ასევე არის ბირთვული გაურცელებლობის შეთანხმება და მოსაზრება, რომ ამ შეთანხმების ხელმომწერ ქვეყნებს ერთგვარად არ აწყობს ზოგი ქვეყანა, მათ შორის რუსეთის მხარდამჭერად არის მოაზრებული, არ აწყობს რომ რუსეთმა პუტინმა ეს ნაბიჯი გადადგას. ამ შეკავებაში მოკავშირეება დახმული ქვეყნები შეასრულებენ თუ არა ერთგვარად გადამწყვეტ როლს ამ საკითხთან დაკავშირებით, რას ფიქრობთ? ჩემი აზრით, ბუნებრივია, არავის არ აწყობს მსგავსი პრეცედენტის შექმნა იგივე თქვა არიან ქვეყნები, მაგალითისთვის პაკისტანი, ინდოეთი, რომელიც არიან ბირთვული სახელმწიფოები, ფაქტურად და ელოდებიან თუ მსგავსი პრეცედენტის მოხდა, რომ ერთმა ქვეყანამ გამოიყენა მეორის წინააღმდეგ ბირთვული იარაღი, ამან შეიძლება აი ასეთ ქვეყნებს, როგორცა ინდოეთი, პაკისტანი, უბიძგოს მსგავსი ნაბიჯისკენ. ამიტომ არავის არ აწყობს სიტუაციის ასეთი ესკალაცია. თუმცა პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ განსაკუთრებით COVID პანდემიის შემდეგ პუტინი არის საკმაოდ იზოლირებული და ეს ჩანს, ის ფაქტურად არის მარტო. როგორც სხვადასხვა წყაროები ტყობინებიან, ხშირად ინფორმაცია, რომელიც მასთან მიდის, არის გაფილტრული და
მისთვის არასასიამოვნო ინფორმაციას მას არაწვიან ბოლომდე და ბუნებრივია ეს მოქმედებს იმაზე თუ რამდენად ადეკვატურად აღიქვას ის რეალობას და მიხვდათ იმისა თქვა მისი მოკავშირეები რას ურჩევენ მას რამდენად გაითვალისწინებს ამას. აი ეს ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც ჩემი აზრით პრობლემური, ანუ პრობლემურია ის, რომ რთულია განსაზღვროთ რამდენად რაციონალურად მოიქცევა ის, რამდენად რაციონალურად გადადგას ის გამომდინარე იქიდან, რომ ის ბოლო 2-3 წელია ფაქტურად იზოლაციაში. შოთა, რაც შეეხება უკრაინის კონტრშეტევას, ამ მიმართულებითაც აუცილებლად უნდა გკითხოთ, ბოლო დღეების განმავლობაში უკრაინამ შეძლო და დაიბრუნა რუსეთის მიერ საკუთრად გამოცხადებული ქალაქი ლიმანი, ასევე არაერთი დასახლება ხერსონის, ხარკოვის და დონეცკის ოლქებში. რომ გვითხრათ, რა ხდება ფრონტის ხაზზე და როგორ გრძელდება უკრაინის კონტრშეტევა? ანუ კი, რასაც ჩვენ თვალყურს ვადევნებთ ახლა, არის ის, რომ უკრაინა წარმატებით ახერხებს საკმაოდ სწრაფად სხვათა შორის მთელი რიგი დასახლებების გათავისუფლებას, მათ შორის იმ ტერიტორიაზე, რომელიც რუსეთმა ოფიციალურად რუსეთის ტერიტორიად გამოაცხადა, და ახლა ძირითადად მიდის დაპირისპირებები მდინარე დნეპრის ნაპირზე და რუსეთი არის გარკვეულ დილემის წინაშე. ანუ ერთის მხრივ მან უნდა დათმოს ეს მიმდინარე ტერიტორიები და კიდევ უკან უნდა დაიხიოს, რაც გამართლებული იქნება სამხედრო თვალსაზრისით, იმიტომ რომ თავიდან არიდებს იმ კატასტროფულ ცხოვრებას, რომელსაც ის ახლა განიცდის, მაგრამ მეორეს რო ეს იქნება ასევე სერიოზული დარტყმა მისთვის, ვინაიდან მას მოუწევს კიდევ უფრო მეტად უკან დახევა. ამიტომ ახლა რუსეთი არის აი ამ რაღაცა დილემის წინაშე, დათმოს ეს ტერიტორიები და თავიდან აიცილოს კიდევ უფრო მეტი მსხვერპლი, თუ უბრალოდ შეაკლას კიდევ უფრო მეტი სამხედრო უკრაინასთან აი ამ დაპირისპირებას. ოსმალეთი ჯერჯერობით უკრაინისთვის წარმატებით მიდის ეს ოპერაციები, მიიწევს უკრაინა წინ, როგორც სამხრეთით, ასევე აღმოსავლეთით და ფაქტობრივად კუთხეში მომწყვეული რუსეთი და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. აი სწორედ აი ეს კუთხეში მომწყდევა ქმნის იმის განცდას, რომ შეიძლება რუსეთი წავიდეს ტაქტიკური ბირთვული არაგის გამოყენების გზით. მაგრამ რამდენად შეძლებს აი ეს ცოტა საეჭვო. ასევე, როდესაც ვსაუბრობთ უსაფრთხოების თემაზე, რეგიონში საყურადღებოა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მიმდინარე და დროგამოშვებით, ასე ვთქვათ, ერთგვარად გაღვივებული კონფლიქტი, შეიარაღებული კონფლიქტი. დღეს ჩეხეთში ხვდებიან ერთმანეთს ფაშინიანი, ხვდება თურქეთის პრეზიდენტს ერდოღანს, იქვე იმყოფება აზერბაიჯანის პრეზიდენტი ალიევი და ძირითადად შეხვედრის მთავარი საკითხი არის მთიანი ყარაბაღის გარშემო სამხრეთ აზერბაიჯანის ურთიერთობების ნორმალიზება. აი ეს თემაც რომ მიმოვიხილოთ სამეზობლო უსაფრთხოების კონტექსტში. კი, ანუ აქ მნიშვნელოვანია ის ფაქტორის გათვალისწინება, რომ ჯერ კიდე უკრაინაში მიმდინარე მოვლენებამდე, მეორე ყარაბახის ომის შემდეგ, ანუ 20 წელს სამხრეთ აზერბაიჯანს შორის კიდე ერთი ომი მოხდა, უკვე მაშინ გამოიკვეთა, რომ სომხეთის უსაფრთხოება, რომელიც ძალიან არის მიგმული ფაქტორად რუსეთზე, არც თუ ისე მყარია გამომდინარე იქიდან, რომ რუსეთი არ აღმოჩნდა მისთვის სანდო პარტნიორი. აი უკვე უკრაინაში მიმდინარე ომის შემდეგ, როდესაც რუსეთი მთლიანად არის გადართული უკრაინაზე და საკმაოდ დიდ რესურსებს ხარჯავს იქ, სომხეთი ფაქტორად აღმოჩნდა მარტო თურქეთის და აზერბაიჯანის პირისპირ და ამიტომ სომხეთს უწევს ამ ძალიან ტკივნეული რეალობის გაცნობიერება, რომ მან უნდა დათმოს რაღაცები, ან უბრალოდ მისი ორიენტაცია ემუქრება საფრთხე. ხო და სწორედ აი ის, რაც ახლა ხდება და ის შეხვედრები, რომელიც თქვა თურქეთის შემოვლობით მიმდინარეობს პრაღაში, სწორედ აქეთკენ მიდის, რომ რუსეთის როლი და გავლენები რეგიონში სუსტდება, გამომდინარე იქიდან, რომ რუსეთს თავისი გაჭირვებია უკრაინაში და სწორედ აი ამ რეალობაში სომხეთს უწევს ლავირება, უწევს ახალი ახალ რეალობასთან მორგება და რაღაცა საერთოების გამონახვა მეზობლებთან. აქ საინტერესოა ისიც, რომ მაგალითისთვის გავცოთ ეგეთ ინფორმაციას მედიაში, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მზად არის სომხეთს დაეხმაროს იარაღის მიწოდებით, იმ შემთხვევაში თუ თქვა სომხეთი დატოვებს ამ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულებას, ან რომელიც წევრიც არის ის რუსეთ, რომელიც არის რუსეთის გარშემო შექმნილი უსაფრთხოების ორგანიზაცია. თუმცა ჯერჯერობით ბოლომდე სომხეთში არ არსებობს ამაზე ჩამოყალიბებული აზრი, უნდა დატოვოს თუ არა სომხეთმა ეს ორგანიზაცია, მაგრამ უკვე ამის ნიშნები გაჩნდა, რომ ისინი არიან უკმაყოფილო რუსეთის დახმარებით და ხვდებიან, რომ რეგიონში დარჩნენ მარტო და ჭირდებათ რაღაცა ალტერნატივის ძიება და სწორედ ამ მიმართულებით მიდის ახლა მოლაპარაკება. დიახ,
შოთა, ბოლო კითხვა უკვე საქართველოდან, საქართველოსთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ საქართველოში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე ბონი დენის ჯენქსინი. ის საქართველოში ცენტრალური აზიისა და კავკასიის რეგიონში ბიოუსაფრთხოების ასოციაციის კონფერენციაზე დასასწრებად ჩამოვიდა და დღეს ჟურნალისტებთან შეხვედრის დროს განცხადება გააკეთა, კონკრეტულად ელჩი დეგნანის და ასევე ამერიკის საელჩოს მიმართ დეზინფორმაციული ხასიათის თავდასხმებთან დაკავშირებით ეს ვიზიტი და გაკეთებული განცხადებებიც, რომ შეაჯამოთ ჩვენი საუბრის ბოლოს. ხო, ბოლო მას შემდეგ, რაც უკრაინაში რუსეთის აგრესია დაიწყო, საქართველოს პოზიციები ცოტა, საქართველოს ხელისუფლების პოზიციები, ესე ვთქვათ, ცოტა ბუნდოვანი აღმოჩნდა ბევრისთვის და ცოტა დამაბნეველი დასავლეთში. ხო, იგივე ვთქვათ, ჩვენი პრობლემები გვაქვს, ეს აგვეხება, ეს ჩვენი ომი არის, რაღაც ცოტა უცნაური განცხადებები იყო, რომელმაც ძალიან ბევრ დასავლეთ პარტნიორში გაკვირვება გამოიწვია რბილათრომთან. ამას მოყვა შემდეგ ეს ცნობილი მოვლენები, ხო, ეს რამდენიმე დეპუტატის გამოყოფა ქართული ოცნებიდან, რომელმაც დაიწყა საუბარი, რომ თითქოს დასავლეთი ცდილობს, რომ საქართველო ჩაითრიოს ომში და მეორე ფრონტი გახსნა, სამიტომ არ მოქცეს კანდიდატის სტატუსი, ესე შემდეგ, ესე შემდეგ. და სწორედ ეს დაბნეულობები დასავლეთში აჩენს კითხვებს, თუ რამდენად სწორ პოზიციაზე დგას საქართველოს ხელისუფლება ამ ყველაფერში. მით უმეტეს მას შემდეგ, რაც უკრაინის გამარჯვებით დასრულდება ეს ომი და ეს აუცილებლად დასრულდება ასე, საქართველოს ხელისუფლება აღმოჩნდება ცოტა უხერხულ მდგომარეობაში დასავლეთ პარტნიორებთან, ცოტა უხერხულ მდგომარეობაში უკრაინასთან, რაც თითქოს ამოვარდნილია ამ რეგიონში მიმდინარე მოვლენებიდან. და დიდი ალბათობით აი ეს ვიზიტიც და ეს განცხადებებიც, რომელიც გაკეთდა, აი ამ კუთხით უნდა დავინახოთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და ზოგადად ჩვენი დასავლეთ პარტნიორები ცდილობენ გაარკვიონ, თუ სად დგას საქართველოს ხელისუფლება. ხომ არ შეიცვალა საკუთარი ორიენტირების საქართველოს ხელისუფლებამ, ხომ არ არის ის აცდენილი ან ამოვარდნილი იმ მნიშვნელოვან რეგიონულ, იმ მნიშვნელოვან მოვლენებს, რომელიც რეგიონში ვითარდება. იმედი მაქვს, რომ ეს ასე არ არის და იმედი მაქვს, რომ დასავლეთ პარტნიორები შეძლებენ საქართველოს ხელისუფლებასთან საერთო ენის გამონახვას.